მწვავე პრობლემებსაც შევეხებით და მათი გადაჭრის გზებზეც ვისაუბრებთ დღეს. აღნიშნულ ინსტიტუტებში შესვლა დაკავშირებულია ეკონომიკურ განვითარებასთან და სიტყვას ჩემი პრეზენტაციის შემდეგ. Ყველაზე სანდო ინსტიტუტად ითვლება. Ნელ სისტემასთან ასე ვთქვათ შებრძოლება და ამისათვის გამოიყენა თეატრი როგორც ერთ-ერთი ინსტრუმენტი ხალხთან კომუნიკაციის. კოპარტი საცურაო აუზი ახალგაზრდული სახლი კულტურული ღონისძიებები შედის ამაში. ტრენინგისათვის ვიყენებთ სრულიად ახალ მეთოდოლოგიას, ეს არის ავგუსტო ბუალის მიერ შემუშავებული ჩაგვრთა თეატრის, ანუ როგორც ხალხში ცნობილია ფორმ თეატრის მეთოდოლოგიით მუშაობა და ჩვენ შევეცდებით დღეს ჩვენ გამოცდილების ბაზ და დაყრდნობით მივიღოთ პასუხები იმ შეკითხვებზე, თუ რატო არ არიან ახალგაზრდები აქტიურად ჩართული სამოქალაქო საზოგადოებაში, რას ნიშნავს ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმი, ზოგადად საზოგადოებაში და ახალგაზრდებში ხმად არის გამჯდარი ნიჰილისტური დამოკიდება, რომ მათი ხმა არ არის გადამწყვეტი და მათ არ აქვთ შესაძლებლობა, რომ შეცვალონ მათ გარშემო არსებული გარემო. ჩვენ დღეს სწორედ ამ კითხვაზე შევეცდებით პასუხი მივიღოთ, თუ რა საჭიროებები უდგას დღეს ახალგაზრდებს, თუ რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოხდეს ახალგაზრდების მეტი აქტიურობა, მეტი ჩართულობა სხვადასხვა პროცესებში და ზოგადად საფუძველი ჩაუყაროთ ძლიერ ახალგაზრდულ გუნდს. ძალიან ფერს საუბრობენ დღეს, რომ ახალგაზრდები არ არიან ისეთი აქტიურები, როგორებიც უნდა იყვნენ, მაგრამ ამას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი მიზეზი და თუ რა არის ამის მიზეზი, სწორედ ამის შესწავლა, ამის გაანალიზებით უკვე დაიდება საბოლოო შედეგი, უფრო აქტიური ახალგაზრდა, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნიშნავს განვითარებულ ქვეყანას და ამ ადამიანებმა უნდა ისწავლონ მართვა ქვეყნის, მართვა იმ კონკრეტული ლოკაციის, სადაც ისინი არიან და მათი აქტიურობით ჩვენ საბოლოო ჯამში მივიღებთ შედეგს, რომ ჩვენ გვეყოლება თაობა, რომელიც ღირსეულად შეცვლის ნებისმიერ თაობას. ანანა ეს სამუშაო ადგილი არ არის, არ უნდა ქონდეს right connection-ს, თქვია, კავშირები, ჩვენი თემა შეეხება პოლიტიკურ პროცესებში.